Goris akciaze koalitsia kartuli otsneba majoritar deputatebs daasakhelebs 15 iulis dagegmul shekrebaze tsotakhnisin koalitsiis presspikerma orshabatis traditsionul briefingze isaubra. Maya Panjikidze kartus akciebis auktsionze gadanasats gamoekhmaura. Gvantsa Papavadze daestro briefings da chven akhla mas pirdapir etershi chartavt. Gvantsa upro konkretulad ra ganzkhadebebi gaaketa Panjikidzem. Traditional briefings are Maya Panjikidzem, Goris 15 ივნისის აქცია დაანონსა და განაცხადა, რომ შეკრება Goris კულტურის სახლთან გაიმართება. Მისივე თქმით, აქციაზე ბიძინა ივანიშვილი დაასახელებს შიდა ქართლის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატების ვინაობას. დღეს ცნობილი გახდა, რომ მომდენო კვირაში დასრულდება კარდაკარის პირველი ეტაპი და სწორედ ამის შესახებ სპეციალური ბრიფინგიც მოეწყობა. Ასევე საუბარი შეეხო ქართულ ჯგუფის 100% აქციების გაყიდვას. Maya Panjikidzes განცხადებით პროცენტები გაიყიდება საჯარო აუქციონის წესით. Მისივე საქართველოში ჩამოვიდნენ აქციების უცხოელი მფლობელები, რომლებიც ამ წუთებში პრესკონფერენციას თბილისი მერიოთში მართავენ. Ასევე საუბარი შეეხო ქართულ ბანკისთვის ხელისუფლების მხრიდან მიყენებულ ზარალს. Maya Panjikidzes განცხადებით ასევე უსამართლოდ მოხდა ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმება გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყენების გამო, რადგან მას ამ კომპანიასთან არანაირი შეხება არ ჰქონია. Თბილისში მოხდება წარდგენა, იმიტომ რომ მოხდება წარდგენა ძალიან ბევრი კანდიდატის ერთად, თუმცა შიდა ქართლის მაჟორიტარების წარდგენა მოხდება გორის აქციაზე. ხოლო დანარჩენი და თითქმის უმრავლესობის საკითხი არის გადაწყვეტილი მოხდება თბილისში. Maya Panjikidze გუშინა სასამართლო პროცესად შეეხო, სადაც პოლიტიკური პარტიების ეგრეთ წოდებული 17 შემომწირველი საქმე განიხილებოდა და მისი განცხადებით დაჯარიმებულია ქართული ოცნების 13 წარმომადგენელი. ის მოსამართლე გიორგი მიქაუტაძის განცხადებას უკანონოს და უსამართლოს უწოდებს და ამბობს, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. Კვანცა პაპავაძე საუბრობდა Maya Panjikidzes ბრიფინგზე გაკეთებული განცხადებებით პირდაპირ ეთერში.